აი დღეს შემთხვევით არ არის პავლე მოციქულის ეპისტოლე რომ იქნა აღმოკითხული დღევანდელ სახარებასთან დაკავშირებით თესალონიკელთა მიმართ მეორე ეპისტოლე იყო სადაც პავლე მოციქული ხაზს უსვამს რომ ვინც არ შრომობს ის არ ჭამს აი ამ პავლე მოციქულის აი ამ სიტყვას თითქოს კავშირი არ აქვს დღევანდელ სახარებასთან სადაც კავშირი არის იგავური სახით არის გადმოცემული თუ როგორ უნდა იხწოდეს ადამიანი თქვათ რომ როგორ უნდა გაამრავლოს ის ტალანტები რომელიც მას ღვთისაგან მიეცა და რა თქმა უნდა აქ საუბარია სწორედ სულიერ ტალანტებზე მაგრამ მეორე მხრივ კავშირი სწორედ იმაში მდგომარეობს რომ ის საკვები რომელიც შენ უნდა მივიღოთ ღვთისაგან შრომის გარეშე არ მრავლდება ვინც არ შრომობს ის არც ჭამს ვინც არ იღწვის და იღწვის შემოქმედებითად როგორც ჩვენ ხშირად გვითქვავს მას არ ეძლევა ის სულიერი საკვები, რომლითაც ადამიანი ცოცხლობს და რომლითაც ადამიანი არსებობს. რა არის მიზეზი იმისა, რომ ადამიანი ვერ ახერხებს მორწმუნეზეა საუბარი, აქ საუბარი არ არის ურწმუნო ადამიანზე, რა არის მიზეზი იმისა, რომ მორწმუნე ადამიანი რომელიც ეკლესიის წევრია, ვერ ახერხებს ამ სიტყვების აღქმას, გაგებას და თავის ცხოვრებაში მის რეალიზებას. სამწუხაროდ ეს არის სიყვარული ამას ოფლის. აი ჩვენ ნახეთ დღევანდელ იგავურ სახეში თუ როგორ ზულთ ის კაცი აზნაური, ანუ თავისუფალი ადამიანი, ანუ რომელიც არის სიმბოლო ღმერთისა იმ მშრომელებს, რომელსაც საქმე დაუტოვა. ზულთ და ეს სიძულვილი ჩვენ არ უნდა ვიფიქროთ რომ ეს სიძულვილი შეიძლება მაინდამაინც ძალიან ვლინდებოდეს რაღაც ჩვენს განსაკუთრებულ სიტყვებში ან ქმედებაში ძალიან კარგად გვახსოვს იოანე მოციქულის სწავლება რომ სიყვარული ამასოფლისა არის მტრობა ღვთისა რას ნიშნავს სიყვარული ამასოფლისა სიყვარული ამასოფლისა ნიშნავს იმას რომ ჩვენს გულში ადგილი არ აქვს ღმერთს ძალიან მარტივია ლოგიკა სინამდვილეში აქ ჩვენს გულში ღმერთს ადგილი არ აქვს, იგი მთლიანად დაკავებულია იმ საქმეებით, იმ მისწრაფებებით, იმ გეგმებით, რომელიც ჩვენში მკვიდრდება. და ეს კიდევ ვიმეორებ, აი ეს საცდური, რომელიც ვლინდება იმაში, რომ ჩვენ ნაკლებად ვიხწვით საღვთო საკვების, საღვთო ენერგიის მოსაპოვებლად. ნაკლებად ვიხწვით ჩვენში ღვთის მადლის გამრავლებისათვის, რომელიც აუცილებლად გულის მიერ განიცდება და იკვებება რა ჩვენი შინაგანი სამყარო საღვთო მადლით ეს კვება კიდევ ვიმეორებ განიცდება და რაც მეტად განიცდება უფრო მეტად გვემატება საღვთო მადლი საღვთო მადა და მეტად გშივდება ადამიანი ვერ უნდა ისვენებდეს ღვთის ძიების გარეშე ადამიანს უნდა ქონდეს მუდმივი მოთხოვნილება რომ ის რაც აქვს კიდევ მეტად და მეტად გამრავლდეს და ეს სტრაფვა აი ამგვარი მადლის გამრავლებისა საკუთარ თავში სწორედ არის წმენა, რასაც ჩვენ წმენას უწოდებთ მართლმადიდებლები. ეს არის სწორედ სიყვარული ღვთის და დაუკმაყოფილებლობა, მუდმივი დაუკმაყოფილებლობა ჩვენი მდგომარეობისა.